Ერიაში კი ხვალიდან იტალიური რენესანსის ვენეციური სკოლის წამყვანი ხელოვანის ტიციანის მადონა ყრმით გამოიფინება. მსოფლიო ხელოვნების შედევრი ტიციანის ფერწერის გამორჩეული სტილისა და ტექნიკის ნიმუშს წარმოადგენს. ნახატი ვენეციის აკადემიის გალერეაშია დაცული. Ცნობილია, რომ ის აქტიურად ხმარობდა ფუნჯის და მასტეხინის გარდა საკუთარ თითებს, იმიტომ რომ ეს მონასმები ყოფილიყო ძალიან მოქნილი, ძალიან პლასტიკური და დინამიკური. ტიციანის ფუნჯის ჰაერავნებას და ფერთა გამას აღორძინების ეპოქის ხელოვნების ისტორიაში ანალოგი არ აქვს. Italiuri Renaissance's Venetiuri scholars წამყვანი ხელოვანის შემოქმედებაში ღვთისმშობელს განსაკუთრებული ადგილი აქვს. Თანამედროვეებმა აი ეს მისი გვიანდელი პერიოდის ნამუშევრები ვერ მიიღეს თავის დროზე, მერე და მერე უფრო დაფასდა სწორედ ეს ბოლო პერიოდი ტიციანის შემოქმედების. ნახატი ვენეციის აკადემიის გალერეის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ექსპონატია. ეროვნული მუზეუმი ტრადიციულ ფესტივალს ხვალ სწორედ ტიციანის ამ შედევრით გახსნის. Ახლა იქნება ძალიან საინტერესო ახალი გამოფენა, რომელიც საბჭოთა ოკუპაციის პერიოდში იქნება და ნახავთ ხელოვნებას იმ ეპოქის. დააგვირგვინებს კიდევ ახალი საგამოფენო დარბაზები შექმნა, რომელშიც წარმოადგენთ ჩვენ საქართველოს ბუნებას. ეს გამოფენაც გახლავთ პლატფორმა საზოგადოებრივი განათლებისთვის. მზე მცირე ვარსკვლავთა შორის ასიაფასებენ თანამედროვეები მხატვარს, რომელმაც ყველაზე მრავალფეროვანი შემოქმედება დატოვა. ტიციანის ხატვის ადრეული სტილი გვიანდელისგან განსხვავდება. მუდმივ ძიებაში მყოფი ხელოვანი ვენეციური მხატვრობის შეუცვლელ ოსტატად დარჩა. ტიციანი ხშირად გადააწერდა ერთ ნახატს მეორეს. დიაგნოსტიკური ანალიზის საფუძველზე აღმოჩნდა, რომ ამ ნამუშევრის ქვეშაც არის კიდევ ერთი ნახატი. ეს ქალის სახეა, რომელიც ლოცულობს. ნახატს რამდენჯერმე ჩაუტარდა რესტავრაცია. ახლა თუ კარგად დააკვირდებით, მკრთალად იკითხება წინა ნახატის კვალი. აღორძინების ეპოქიდან ბაროკომდე, ვენეციური მხატვრობიდან თანამედროვე ექსპერიმენტებამდე, დამთვალიერებელს წინ კიდევ 4 ახალი გამოფენა ელის, რომელიც ოქტომბრამდე გაიმართება. 25 მაისიდან კი რენესანსის დიდოსტატების გრაფიკული ნამუშევრების გამოფენა გაიხსნება. მიამაყება, რომ შემიძლია მე-16 საუკუნის იტალიელი მხატვრის ტიციანის შედევრი ქართულ და არამარტო ქართულ დამთვალიერებელს გაუზიარო. ეს მხოლოდ დასაწყისია იმ დიდი გამოფენების, რომელიც მომდევნო თვეებში მოეწყობა. იქნება რენესანსის თანამედროვე თაობისა და რომაული ბაროკოს წარმომადგენლების შედევრები. ეროვნული მუზეუმის ფესტივალი ხვალიდან 30 მაისამდე გაგრძელდება და ყველა ღონისძიება დემოკრატიული რესპუბლიკის 100 წლის იუბილეს მიეძღვნება.